აზერბაიჯანელი ხალხის სახალხო დღესასწაული ნოვრუზ ბაირამი დღეს სოფელ ნახიდურში ამ გრანდიოზული ზეიმით სრულდება. ეტლებში შებმული ცხენებითა და ზარზეიმით დღეს აზერბაიჯანელებმა ნოვრუზ ბაირამობის დღესასწაული ზეიმეს. მათ ასე ქუჩები მოიარეს და ერთმანეთს გაზაფხულის დადგომა ახარეს. ჩვენ ნახიდურის მოსახლეობას მიულოცეთ ნოვრუზ ბაირამის დღესასწაული. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ტრადიციული დღესასწაული, როცა ჩვენი აზერბაიჯანული თემი აღნიშნავს ახალ წელს, გაზაფხულის შემოგზანებას და ჩვენ ნიშნად იმისა, რომ პატივცემთ მათ კულტურულ ტრადიციებს, მოვედით ამ სოფელში, რათა მოსახლეობისთვის მიგვილოცა ეს ლამაზი ზეიმი. საქართველოს აზერბაიჯანელები აღნიშნავენ ნოვრუზ ბაირამს. ეს არის გაზაფხულის დადგომა, ეს არის მიწის გაღვიძება, ეს არის სიხარული ყველასთვის და ამას ყველა ოჯახი ზეიმობს, როგორც ახალი წელი, როგორც ახალი გაღვიძება მიწის და ყველა ხეხილის და ყველა აი ახალი სუნთქვა შემოდის. დღეს ნოვრუზ ბაირამი სრულდება, კულმინაციას აღწევს. ჩვენ ნახიდურის მოსახლეობას მიულოცეთ დღეს ნოვრუზ ბაირამი. მათთან ერთად ვიზიარებთ ამ სიხარულს. ეროვნულ ტრადიციულ სუფრასა და ტკბილეულთან ერთად აზერბაიჯანელები საგანგებოდ ამ დღისთვის მოედანზე ნაციონალური ხელსაქმითაც იქცევდნენ თავს. აზერბაიჯანული ლავაში, სამოვარში ჩაი და ძაფის დართვის ტრადიცია დღესასწაულის ერთ-ერთი აუცილებელი ატრიბუტია.